საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმოგიდგენთ რადიოგადაცემათა ციკლს გამჭვირვალე პოლიტიკა. რადიო ძველი ქალაქის ეთერში ყოველ ოთხშაბათს უსმინეთ გამჭვირვალე პოლიტიკას. ინფორმირებული მოქალაქეები აკონტროლებენ მთავრობას. მოგესალმებით უხასო რადიოს მანალებო, ეთერშია რადიოგადაცემათა ციკლი გამჭვირვალე პოლიტიკა ინფორმირებული მოქალაქეები აკონტროლებენ მთავრობას. ტრადიციულად გადაცემას უთხრობენ ზურაბ ამბახიძე, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ქუთაისის რეგიონული ოფისის კოორდინატორი. და დღეს საუბარი გვექნება თერჯოლის რაიონის სოფელ ჭოგნაში ნაგავსაყრელის დაგეგმილ მშენებლობაზე. რომელსაც საქართველოს მხარი ნარჩენების მართვის კომპანია, რომელიც უნდა განახორციელოს და რომელსაც ადგილობრივი მოსახლეობის მწვავე პროტესტი მოჰყვა. აღნიშნულთან დაკავშირებით დღეს ჩვენი სტუმარია საქართველოს პარლამენტის დეპუტატი ბატონი ომარ ნიშნიანიძე, რომელიც წარმოშობით ამ რეგიონიდან და შესაბამისად აქტიურად არის ჩართული ამ პროცესებში. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ შევხვდით ჭოგნარისა და გოლოგანის ადგილობრივ მოსახლეობას, რომელსაც ბატონი ომარს ესწრებოდა და კონკრეტულად კიდევ ერთხელ მოისმინა ამ ადამიანების პოზიცია და ამ ადამიანების გასაჭირი. ბატონო ომარ, პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა მოგზაურობისათვის, გამონახეთ, რომ მოგზაურობთ ჩვენთან ამ საკითხზე სასაუბროთ. ნამდვილად მოგესალმებით, მისასალმებით. მადლობა პირიქით შეგვიძლია. ნამდვილად მისასალმებელია, როდესაც უმეტესი წარმომადგენლობითი ორგანოს წევრი ესე აქტიურად არის ჩართული ადგილობრივი პრობლემატიკაში და არ ერიდება ადამიანებთან პირდაპირ და უშუალო კომუნიკაციას. თუ შეიძლება პირველ ყოვლისა რომ გავმარტოთ კონკრეტულად, რაში მდგომარეობს პრობლემა და რას ხოვნის ადამიანებში. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. Თან კონკრეტულ პრობლემაზე ლაპარაკს მინდა აღნიშნო ძალიან მოწონს თქვენი ასე რომ ვთქვათ გადაცემის სათაური თუ რა დავარქვათ ამას გამჭვირვალე პოლიტიკა, გამჭვირვალეობა ზოგადად, ანუ და ანგარიშვალდებულობა ხალხთან, ინფორმირებული ხალხისთანაც დაგვიდით ეს ძალიან მოწონს ინფორმირებული ხალხის, რომელიც აკონტროლებს მთავრობას. ახლა არაინფორმირებული ხალხი ვერ გააკონტროლებს მთავრობას, ხო? ანუ ინფორმირებული ხალხი და ჩვენც ხელისუფლებასაც უნდა გვესმოდეს, რომ მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ მოსახლეობას, ხო? რომ მათაც საშუალება გქონდეს შემდეგ გარკვეულად საღი აზრით გააკონტროლოს ხელისუფლება, კარგი მოუწონოს, ცუდი დაუწუნოს. აი ეს არის მთავარი და ამ შემთხვევაში ჩვენ აუცილებლად წავალთ წინ. ამიტომ ძალიან მომწონს, მადლობა ამ გადაცემისათვის, მე რომ მომიწვიეს რა თქმა უნდა იმ გადაცემაში. ეხლა კონკრეტულად საკითხს, რომელიც ეხება ყარნაჩენების გადამუშავებას, ნაგასაყრელს, მოგესალმებით თუ გავიხსენებთ ჩვენ წინარე ისტორიას, ქუთაისი იყო ამ მხრივ, არ ვიცი რა, ალბათ ჯოჯოხეთში. ვისაც ერთხელ მაინც გაუვლია ნიკიას ქუჩით გეგუთისაკენ მომავალ გზაზე, იქ უნახავს რა ტრიალებდა, რა ჯოჯოხეთი ტრიალებდა და იწამლებოდა არა მარტო იქ თქვათ ის უბანი კონკრეტულად, არამედ მთელი ქალაქი და მოგესალმებით ქუთაისი საქარია არის, ქარი ამ ცელოფანებს, ნარჩენებს, უბედურებს, 1000 რაღაცებს გასტყორცნი და 10 კილომეტრია დასავლეთით და აღმოსავლეთით. ასე რომ იმ ნაგასაყრელის უბედურება ჭოგნარსაც შეეხებოდა მაშინ და თერჯოლის რაიონის დიდ ნაწილს და ასევე წყალტუბოს რაიონის დიდ ნაწილს. ასე რომ ეს უბედურება იყო. რა თქმა უნდა, ყოველთვის იყო ფიქრი იმაზე, რომ ეს დამთავრებულიყო. ანუ ეს დამთავრებული იყო, მაგრამ წინა ხელისუფლების დროს ეს ნაბიჯები ვერ გადაიდგა, იყო მცდელობა რაღაც ადგილები თითქოს შეირჩა, მათ შორის ის ჭოგნარის ადგილის წინა ხელისუფლების დროს იყო შერჩეული, მაგრამ ნაბიჯები ვერ გადაიდგა აქეთკენ, მაგრამ ეხლა ბოლოს უნდა მოწესრიგდეს, ხო, ჩვენ ნაგავში ხო ვერ დავიხჩობით არა, ბოლოს უნდა მოწესრიგდეს და ქუთაისაც თავის განვითარების გზა უნდა გქონდეს. მე თუმეტეს რომ ერთადერთი შანსი ქუთაისი განვითარდეს, ეს არის სამხრეთის მიმართულება, ხო? თავის დროზე ანანოემმა რკინიგზა აცილეს ქუთაის, მე ავტობანი ახლა და ეს გარემოს დაცვის თვალსაზრისით კარგი არის. მიხვდით, ანუ აი ჭავჭავაძის პროსპექტზე ცხოვრებას კი არ შეიძლებოდა და ისეთ იყო დაბინძურებული, რომ ეს კატასტროფა იყო. მაგრამ მეორეს მხრივ თუ ჩვენ გინდა რომ მომავალი გქონდეს ქუთაისი გარკვეულად სამხრეთის გზით უნდა წავიდეს, ანუ უნდა განვითარდეს, მიუახლოვდეს კომუნიკაციებს. მაგრამ იქ არის საშინელი სიტუაცია, ხო, თუნდაც იმ ნაგავსაყრელის გამო.
უნდა გადავიდეს. ახლა სად უნდა გადავიდეს, როგორ უნდა გადავიდეს? მე რამდენადაც ვიცით 10-ზე მეტი ადგილი იყო შერჩეული, აქედან მე დაკონკრეტდა და 3 ადგილი დარჩა და 3 ამ შემთხვევაში თერჯოლის რაიონს ერგო. ახლა რატომ უჩნდებათ კითხვა ბუნებრივია მოსახლეობას უჩნდება კითხვა რატომ მაგალითად თერჯოლის რაიონი და რატო კონკრეტულად აი ჭოგნარი, ხო? ამიტომაც ჩვენ პრაქტიკა მოსახლეობას რომ პრაქტიკა ახსოვთ ნაგავსაყრელების, როგორი იყო ისინი, რა მდგომარეობაში იყო, როგორ წამლავდა საზოგადოებას, ხალხს, შვილიშვილებს, მომავალთაობას და ასე შემდეგ, ბუნებრივია მათ უჩნდებათ კითხვა და მყარი პროტესტი იმისა, რომ ვაი თუ მივიღოთ ჩვენ მithumedes ახლა ჩვენ ვიცით კი გერმანულმა მხარემ დააფინანსეს, მაგრამ აშენებს გერმანული კონტროლი იქნება აქ მშენებლობის დროს, ხომ არ იქნება რაიმე ვთქვათ, მე ხალხის აზრს გეუბნები, რომელსაც მე ვხვდები, ყოველდღურად რა შეეპარებათ ეჭვი, კი აშენდება იმ სტანდარტებით, ვთქვათ, ხომ არ იქნება საიშრეობა კვლავ რაღაცა, მე იქ წყაროებია, ადამიანები წყალს სვამენ, საქონელს აბალახებენ, სავარგულოები აქვთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ისინი ხედავენ საშიშროებას აი ამ კუთხით, რომ ეს სიკეთეზე უფრო მეტად, ვთქვათ, შესაძლოა რაღაც ცუდი მოიტანოს. თუ მოგისმენია თქვენ როგორც თქვით, გქონიათ შეხვედრები, როგორც პარლამენტში, ასევე მეორე მხარესთან, თუ მოგისმენიათ მათი ასე ვთქვათ არგუმენტები მოსახლეობის ასე ვთქვათ არგუმენტებზე, რომ საფრთხის შემცველი შეიძლება ის იყოს, ისინი საუბრობენ, რომ 100-ზე მეტი ჭა არის, აიდანაც ისინი სასმელ წყალს ღებულობენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა არგუმენტები აქვს ამ შემთხვევაში მეორე მხარეს, რასე უპასუხობენ ისინი ამ ხალხს? იცით რა, როგორც კი ეს საპროტესტო ტალღა გაჩნდა, აი ამასთან დაკავშირებით მე პირველ შეხვედრაზე და ყველა შეხვედრაზე მონაწილეობდი, იმიტომ რომ ერთადერთი შეხვედრა გამოვტოვე, რადგანაც პრემიერთან მქონდა მაშინ შეხვედრა და მე ვერ დავესწარი, როდესაც არასამთავრობოებმა გააკეთეს ამის წინა შეხვედრა იყო. დანარჩენ შეხვედრას ყველას ვესწრებოდი, ბუნებრივია, იმიტომ რომ მე არ აქვს მნიშვნელობა მაჟორიტარი დეპუტატი არა ვარ, მაგრამ მე დეპუტატი ვარ, პარლამენტის წევრი ვარ, ამ რეგიონის ჭოგნარში დაბადებული გაზრდელი, ქუთაისში ვცხოვრობ ამ წუთას. ამ წუთას კი 40 წელია, 42 წელია, ასე რომ ჩემთვის ეს ძალიან მტკივნეული თემა, ყველას ვესწრებოდი და როგორც კი გაჩნდა ეს საპროტესტო ტალღა, იმ წუთას მე გავახმოვანი ეს, მოვითხოვე კომიტეტის თავმჯდომარის, მე ვარ თანაც გარემოს დაცვის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე, მე პირდაპირ მევალება აი ამ საკითხების კონტროლი, ამიტომაც მე მოვითხოვე, რომ სასწრაფოდ მოწვეულიყო კომიტეტის სხდომა, აღმასრულებელი ხელისუფლების მაღალი რანგის ჩინოსნების მონაწილეობით, ყარინაჩენების კომპანიის მონაწილეობით, არასამთავრობო ორგანიზაციების მონაწილეობით, ყველა დაინტერესებული პირების მონაწილეობით და თბილისში შედგა მართლაც ეს შეხვედრა. ჩვენ ვიმსჯელეთ, პროექტიც იყო, პლუს მინუსებზეც იყო ლაპარაკი ამისი და ასე შემდეგ. მოკლედ ყოველნაირად გაირჩა ეს. ახლა შეეხება არგუმენტებს. არგუმენტებზე ლაპარაკი ამ წუთას მე არ მინდა, იმიტომ რომ ეს არგუმენტები მოსახლეობას უნდა მიუტანო მყარად ჩამოყალიბებული. რა თქმა უნდა, ხელისუფლებას აქვს თავისი არგუმენტები, ამ შემთხვევაში მყარინარჩენების კომპანიას უფრო გულისხმობ მე. გულისხმობ. რა თქმა უნდა, არგუმენტი ისიც არის, რომ ქვეყანას განვითარებაში იდება, ნაგავსაყრელები მოსაწესრიგებელია ზოგადად, მაგრამ რატომ აქ? მაინც და მაინც, რატომ აქ? და რატომ სხვაგან არა? ვთქვათ, ის არგუმენტი, რომ ეს ახლოა დიდ ქალაქთან, გარკვეულად ცენტრია, ვთქვათ, რეგიონის და ასე შემდეგ კომუნიკაციები უფრო ადვილი არის აქ მეიტანოთ. ეს არ არის საკმარისი მოსახლეობისათვის, ბუნებრივია. მოსახლეობამ თუ გახსოვთ, თქვენ დღესაც თქვა, რომ ესე იგი თქვენ გიდათ, რომ ნაკლები ფული დახარჯოთ, რომ აქ ნაგავი ადგილად მივიტანოთ, ხო გახსოვთ ეს იყო ასეთი, ხო ეჭვები. ანუ ეს არ არის საკმარისი არგუმენტი და მე ვეთანხმები ამაზე. თუმცა ის, რომ ეს ადგილი ნამდვილად უნდა შესწავლილიყო, რომ ის უნდა გაუნებელ ყოფილიყო, ამაში მე ვეთანხმები ხელისუფლებას, დასავლურ მხარემ დააფინანსა ეს, ის ადგილი იყო მოწამლული გარკვეულად, ის იყო რუსული სამხედრო ბაზის ტერიტორია, სადაც იყო საიშროება, რომ მსხვერპლის მომხდარიყო, რომ იქ რადიაციული დასრევანების კერებიც იყო და ასე შემდეგ. კარგი იყო, რომ ის ამაზე ფული დაიხარჯა ნამდვილად და გაუნებელყოფა მოხდა აი ამ ტერიტორიის და კვლევა გრძელდება. ძალიან კარგი, ბატონო, ბოდიშით ჩაგეკითხებით. ეხლა რა ეტაპზე არის ეს კვლევა, თუ გაქვთ ეს ინფორმაცია და დაახლოებით როდისთვის უნდა ელოდოს საზოგადოება საბოლოო პასუხს
არის ეს საფრთხის შემცველი თუ არა? ეხლა მე გეტყვით, თქვენ კვლევა გრძელდება, ზუსტი თარიღს ვერ გეტყვით, როდის დამთავრდება ეს კვლევა, მაგრამ მე კატეგორიულად დავაყენე იმ სხდომაზე, რომ ოდნავიც კი თუ რაიმე ვთქვათ, საშიშროება იყო იმ თვალსაზრისით, რომ გარემოს გაუარესების, მდგომარეობის გაუარესების თვალსაზრისით აი ამ ნაგავსაყრელმა რაიმე ზიანი მოიტანა, ან მოიტანა სავარაუდოდ რომ იყოს. ასეთი მე კატეგორიული წინააღმდეგი ვიქნები ამისა. მაგრამ დღევანდელმა სოფლის მოსახლეობასთან შეხვედრამ დავაზუსტებნა, რომ აი არ ვიცი რა არგუმენტები უნდა იყოს ისეთი მყარი ხელისუფლების მხრიდან, ყარინარჩენების კომპანიის მხრიდან, რომ გაანეიტრალოს ის საპროტესტო მუხტი, რომელიც არის მოსახლეობაში. საპროტესტო მუხტი. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ რადგანაც მე ამ წუთას ხელისუფლების წარმომადგენელი ვარ, რადგანაც ჩვენი გადაცემა ემხრობა იმას, მეტი ინფორმირებულება მოსახლეობას, მე მაქსიმალურად შევეცდები მეტი ინფორმაცია მივაწოდო მოსახლეობას, ჩამაწერინე ეს მეკითხვები. აი მაგალითად, რატომ უთქვეს უარი სხვა დანარჩენ ადგილებს? რატომ მიანიჭეს უპირატესობა ვთქვათ ამას? რატომ მოხდა ეს, რატომ მოხდა ის და ასე შემდეგ. ეს უამრავი კითხვები მე ჩამოვიწერე, რომელზედაც მე მექნება საპირისპირო მხარისგან პასუხები. მე მიუტანე მათ ამ პასუხებს, ბუნებრივია, მე მეტ ინფორმაციას მივცემ მათ, თუმცა ეს მე ვფიქრობ, რომ არ იქნება საკმარისი და ამ შემთხვევაში მე როგორც გულშემატკი ვარი, მაინც გარემოს დაცვის და ძალიან მტკივნეულია ჩემთვის ეს საკითხი, მე ალბათ მაინც მოსახლეობის მხარეს დავდგები, რადგანაც ეს რომ იყოს მართლაც სრული გადამუშავების საწარმო, რომელიც აბსოლუტურად არ ტოვებს არავითარ ნარჩენს, ამ შემთხვევაში მე დავდგებოდი აი ამ მხარეს, მაგრამ იქ რაღაც ეჭვები თუ ჩნდება და ალბათ დარჩება მაინც გარკვეული ეჭვები. ამ შემთხვევაში მე მოსახლეობის ხალხის მხარეს უნდა ვიყო, რა თქმა უნდა. ბატონო მართლა თქვენ საუბრობდით ქობულეთის პრეცედენტზე. თუ შეგიძლიათ რადიოსმენსაც ცოტა უფრო განმარტოთ, რაში მდგომარეობა ეს სიტუაცია? იცით რა არის? როგორ დამთავრდა? ხო, აი მოსახლეობას ეჭვები რჩება, რომ აი ჩვენ მაინც შესაძლოა ჩვენი და თქვენ ახსენეთ ქობულეთის ინციდენტს. ხო, აი დაგვიწყდა რაში არის საქმე, ზურგენცოლე. ესე იგი კვლევით საქმე არ მთავრდება. მე მაინც კვლევა კარგი არის. მე ასე ვფიქრობ, არა, სულ, იმიტომ რომ ყოველთვის უნდა ვიცოდეთ, ჩვენ რა არის იმ ტერიტორიაზე, როგორ შეიძლება, რანაირად შეიძლება ეს საერთაშორის სხვაგან მის მსგავს ადგილებშიც დაგვეხმარება, თუნდაც პრეცედენტის სახით, მაგრამ ის რომ კვლევა დასრულდება და ვთქვათ დაიდება დადებითი დასკვნა, ესეც არ არის საკმარისი იმისათვის, რომ იქ ნაგავსაყრელი განთავსდეს. იმიტომ რომ თუ მოსახლეობა ქობულეთის მაგალითად ახსენე, ქობულეთშიც იყოს მსგავსი დადებითი პასუხი, ანუ დასკვნა იყო, რომ შეიძლებოდა იქ ნაგავსაყრელის გაკეთება, მაგრამ მოსახლეობა კატეგორიული წინააღმდეგი იყო იქ ნაგავსაყრელის გაკეთების და ამ შემთხვევაში ხელისუფლებამ ანგარიში გაუწია მოსახლეობისას. ეხლა რა არის, თუ იცით, აი მე ერთი დადებითი შემიძლია ჩვენი ხელისუფლების მიმართ თქვა. წინა ხელისუფლება ზურგენცოლე მოგეხსენებათ, რომ არ შეიმჩნევდა, რომ ის ოდნავ მაინც სისუსტე მიეჩნდა უკან დახევა. მე ვხვდით, ანუ თუ რამეს იტყოდა, ეს აქ უნდა გაკეთდეს, ის იქ აუცილებლად გაკეთდებოდა და ასეთ საპროტესტო გამოსვლებს ისინი არ მოითხოვდნენ. თქვენ იცით რა ხდებოდა წინა ხელისუფლების დროს. მე ახლა ჩამოთვლა შემიძლია, დასახელება შემიძლია კონკრეტული მაგალითების თავები რომ დაუხეთქეს ხალხს და ასე რა თქვია თქვენ პროტესტი გამოვხდით რაიმეს. არა ხო, და ამიტომ მე რას ვამბობ, თუ ჯიუტი ხელისუფლება ჩვენი არ არის. თუ ჩვენ დავწმუნდებით იმაში, რომ ეს მაინც რაღაცა თუნდაც მინიმუმს რაღაცა საპროტესტო მუხტს დატოვებს და ხალხის უკმაყოფილებას გამოიწვევს, ან რაიმე ზიანს მიუტანს გარემოს და მოსახლეობას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაშინ ხელისუფლება დარწმუნებული ვარ მე, რომ გადადგამს ნაბის და მოძებნის სხვა ადგილს, მოიძებნება ალტერნატიული გზები და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ არა ვართ ჯიუტი ხელისუფლება და ეს დადებითია. მე ასე მიმაჩნია, რომ ხალხის აზრს, რა თქმა უნდა, აი თქვენი გადაცემა ხომას ემსახურება ინფორმირებულობა, კონტროლი და ასე შემდეგ. ახლა მართალია ძალიან გული დამწყნა. მე გულშემატკი ვარ ჩემი სოფლის, ჩემი ქალაქის. საოცრად ახლა ესეთი ჭორებს, ახლა ეს საპირისპირო მხარის გავრცელებული ჭორები
როცა რომ ომარნიშნიანზე არის დაინტერესებული აქ ნაღავსაყრელის გაკეთებით და ისიც კი უთქვათ რომ ნახევრად გადამუშავებელი რომ იქნება საწარმო ალბათ წილში უნდა ჩაჯდეს ომარნიშნიანზე ამაზე ღვთის წინაშე არ ვიცი რამ კრეხელობა ეს და რა უნდა იყოს ესეთი ცოდვა ყველაზე დიდი არის დაბრალება ალბათ ყველაზე დიდი ცოდვა არის ალბათ და ღმერთმა მიუტოვოს მათ ამისო და მე არა ვარ ერთი გრამით დაინტერესებული რომ აქ ნაღავსაყრელი გაკეთდეს პირიქით მე ვარ წინააღმდეგი პირველი ვიქნები წინააღმდეგი და ახლაც ვარ წინააღმდეგი იმიტომ რომ არ ვიცი ეს რა შედეგს მოიტანს და საბოლოო დასკვნები რა იქნება ისიც არ ვიცი და დასკვნებიც რომ იყოს შეიძლება მაინც წინააღმდეგი წავიდოს ამიტომაც ღმერთმა მიუტოვოს იმან ვინც ეს ცოდვა ჩაიდინა ამ შემთხვევაში მადლობთ ბატონ მოდის იმაზეც ვისაუბროთ ადგილობრივი თვითმმართველობის ჩართულობა ამ ყველაფერში აი როგორც დღეს დავინახეთ ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლობა მოსახლეობა ერთსლოვანი ამ საკითხთან დაკავშირებით და თქვენც ამას უერთებით გარკვეულწილად თუ გაქვთ ინფორმაცია იმის შესახებ იყო თუ არა ადგილობრივი ხელისუფლება რაიმე სახით ჩართული მანამდე მოლაპარაკების პროცესში იგივე მანამდე სანამ თანხების მოძიება დაიწყებოდა მანამ სანამ ადგილის შერჩევა თუ ეს ყველაფერი მათ უბრალოდ პოსტსკრიპტუმ გაიგეთ და თქვენი აზრით რამდენად მნიშვნელოვანია ადგილობრივი თვითმმართველობა იყოს ჩართული და უბრალოდ მე არ ეუბნებოდნენ რომ აი ცენტრში ვიღაც გადაწყვიტა და აქ ავაშენოთ ესეთი რაღაც. ზოგადად ახლა თანხების მოძიებამდე თანხები ასე რომ ვთქვათ უპრაგონოთ ახლა იმას ვიხვალ რაღაცა ქვია არ დახარჯულა და არც ეს თანხების მოძიება ეს გერმანულ მხარემ გამოყო ჯერ არაფერი არ დახარჯულა 40 მილიონი თუ არ ვცდები ევროა თუ დოლარი არის გამოყო გერმანულ მხარემ რომ მოიწესრიგეთ თავი იმან ახლა ჩვენ მადლობელი უნდა ვიყოთ ხო? უბრალოდ მე ვორში დავაზუსტებ იმას გულისხმობ რომ აი ხო იქნებ შეიძლება უფრო ნაკლები პროტესტი ყოფილიყო ეს ადამიანები და იგივე გამგეობა და ყველა ჩართული ყოფილიყო სულ თავიდან აი ზუსტად მანამდე მივდივარ ხო ანუ იმ ნაწილში რომ ფული სანამ გამოიყოფოდა აი იმან გითხრა რომ ფული არის აგე და ახლა მიხედეთ თქვენ თავსო ხო? აი ზუსტად ახლა მივედით აქამდე ალბათ თავიდანვე რომ ყოფილიყო ჩართული უფრო მაღალ დონეზეც და უფრო დაბალ დონეზეც და ნებისმიერ დონეზეც მათ შორის ადგილობრივი ხელისუფლებაც აი ამ პროცესებში მე ვფიქრობ რომ საქმეს ეს წაადგებოდა რადგანაც იმ შერჩევის პროცესშიდაც აი მე სულ ვეუბნებოდი და ვამბობ იმას აქარა აბასად თვითონ შევეკითხოთ შეიძლება მოსახლეობას ჩვენს მეტ ინფორმაცია აქვს იმ ადგილების შესახებ სადაც შეიძლება ასეთ რამე გაკეთოს ჩვენი ხალხი ჩვენს მოსახლეობას არაკლია გონიერი ხალხი არაკლია ისინი ახლა არ ამგონია რომ ისინი ახლა ქვეყნის მტრები იყვნენ და ამ შემთხვევაში გადააყოლონ ქვეყანას არა და გინა თუ არა აქარა იქარა აბასად ანუ შეიძლებოდა ამის დელიკატურად მიტანა ხალხთან, ხალხის აზრის გამოკითხვა, შემდეგ ალტერნატიული გზების ძიება, მათთან ერთად ამის გარჩევა და გადაწყვეტილების მიღება. ამაში აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ ეს გზა უფრო მომგებიანია, ვიდრე ვიღაცამ ზევით გადაწყვიტოს და მე ჩვენ ვთქვათ, გინდა თუ არა, აქ იქნება ეს. ახლა იქ გამოთქვეს, ახლა ეს შეიძლება ჭოლის დონეზეა, რა ვიღაცა ჩვენ დაგვეჩება, აქ მაინც გაკეთდება ეს. შეიძლება სულაც არ იყოს საქმეში, ახლა ეს რომელიმე ხელისუფლების წარმომადგენელიც არ იყო, ვიღაც კომპანიის რიგითი მუშაობა და იმათ გამწარებულმა რომ არ მიცეს საშუალება იქ მუშაობა და დაანებებიეს და მიატოვებიეს სამუშაო და შეიძლება ფულს ღია და ჯამაგირს იმაში რომ ესე იგი ამას ამოწოდა იმან იყირა წადი უთხრამეს დაიკახეთ აქედან ზუმაინც გავაკეთებ ჩვენ ამასო და ახლა მათ მაგრამ ესენი ახლა რა თქმა უნდა განაწყენებული არის აი ხო ხედავთ ასე გვითხრეს მაშინ და თქვენ მაინც აპირებთ ამის გაკეთებას მაინც ვერაფერს ვერ გავაკეთებთ თუ ჩვენ მოსახლეობასთან თანხმობით არ ვიმუშავებთ ამის პირობას მე გაძლევთ მადლობთ ბატონო მინდა ასევე გითხოთ იმაზეც რომ აი მხარეები რამდენჯერმე შეხვდნენ ერთმანეთს თქვენ ახსენეთ რომ იყო შეხვედრა როგორც სოფლის მოსახლეობაც აცხადებს ბევრჯერ ისაუბრეს მათ ანუ არაოფიციალურად ბევრჯერ შედგა ეს კომუნიკაცია აი თუ არის საუბარი იმაზე რომ ოფიციალურად რაიმე სამუშაო ჯგუფი შეიქმნეს და ამ ადამიანების წარმომადგენლები უბრალო მოქალაქეები იგივე იმ სოფლიდან რომლებსაც ისინი ენდობიან და ასე შემდეგ იყვნენ წარმოდგენილი ამ სამუშაო ჯგუფში და ყველაფერი ყველა დეტალზე კონდეს მოსახლეობას ინფორმაცია რომ მათ ის განცდა არ დარჩეთ რომ ვიღაცა მაგათ ზურგს უკან რაიმეს ასე ვთქვათ მალვით და მოტყუებით აკეთებს თქვა საუბარი გავსი სამუშაო მე რამდენად რაც ვიცი აი წინა შეხვედრა რო ვახსენე მე იქ გარკვეულად იყო ამაზე ლაპარაკი რომ შექმნილიყო ასეთი ჯგუფი თუ არ ვცდები ნინო ჩხობაძეც აი არასამთავრობო ორგანიზაცია გარემოს დაცვის ექსპერტი იყო ამაში ჩართული და ამიტომაც მე ვფიქრობ რომ
შეიძლება და შეიძლება უпростად ასეთი ჯგუფის ჩამოყალიბება ძალიან კარგი მე არ ვიცი ახლა ჩამოყალიბებული არის თუ არა ესეც უნდა მოვიკითხოთ თუ არ არის მაშინ ძალიან კარგი იქნება მე ასე ვფიქრობ მოსახლეობა აქტიურად უნდა ჩაებას მათ ეჭვიც არ უნდა დარჩეთ არ უნდა შეეპაროთ ამაში ვინმეს ინტერესია მით უმეტეს მე პირველი ვიყვირებ თუ რაიმე ეჭვი გამიჩნდა რომელიმე ხელისუფალი არ აქვს მნიშვნელობა ამას ადგილობრივი საშუალო რგოლის ვინმე წარმომადგენელი რაიმე თუნდაც ოდნავი ინტერესი აქვს აი ამასთან დაკავშირებით რომ გინდა თუ არა აქ და რატო აქ აი ეს კითხვების არ უნდა დარჩეს ამიტომაც აი ნამდვილად გამჭვირვალობა მაშინ იქნება ნამდვილად მეტი ინფორმირება მოსახლეობას მეტი ჩართულობა მოსახლეობის მართვაში აი ესეთი საკითხების გადაწყვეტაში ეს იქნება ალბათ ის გზა რომელიც ჩვენ მიგვიყვანს აი ამ საკითხის კი არა მარტო ზოგადად ამდაგвარი საკითხების რაციონალურ გადაწყვეტამდე აი ეს იქნება ძალიან კარგი მადლობთ ბატონო და ბოლოსკენ მინდა ასევე ვკითხოთ საინტერესოა რომელი სახელმწიფო სტრუქტურების სამინისტრო ან სააგენტო კურირებს ამ პროცესს ყველაზე უფრო ახლოს მდგომი სტრუქტურა ასე ვთქვათ როგორია თუ ეს ტერიტორია გადაეცა მყარი ნარჩენების მართვის კომპანიას და ამით მორჩა და უკვე ისინი აკეთებენ რაც უნდათ იქ იცით რა არის ვინ არის ამის მაკონტროლებელი გეტყვით ახლა ესე იგი მყარი ნარჩენების კომპანიას გადაერჩა ანუ ის შემსრულებელია ის ვალდებულებას იღებს ის და ასე შემდეგ მაგრამ ის კონტროლის გარეშე არ არსებობს მისი მაკონტროლებელი არის რა თქმა უნდა აღმასრულებელი ხელისუფლება როგორც ადგილობრივი ასევე მაღალი სამინისტროს დონეზე ეს არის გარემოს დაცვის სამინისტრო მე რამდენადაც ვიცი კურატორი მინისტრის პირველი მოადგილე არის თემურღულიაზე მაქვს ლაპარაკი თუ არ ვცდები აი ამ კონკრეტულად აი მყარი ნარჩენების საკითხების თავს ვერ დავდებ მაგრამ მე რამდენადაც ვიცი ესეც არის და ისეც ესწრებოდა იმ თათბირს მე რო ვახსენე იქ გარდა ამისა ამის მაკონტროლებელი პრინციპში არის საპარლამენტო კომიტეტიც იმიტომ რომ კომიტეტზე რა თქმა უნდა ბუნებრივია თუ ესეთი საკითხებია ის უნდა განხილული იყოს და თუ რაიმე საფრთხე არსებობს ბუნებრივია კომიტეტიც აქტიურად უნდა ჩაერიოს ასე რომ მაკონტროლებლები არის კი ბატონო მაგრამ თავარი არის მოსახლეობის ჩართულობა მაინც იქ მივდივარ აი ესეთი საკითხების გადაწყვეტაში რომ ოდნავი ეჭვი არავის არ უნდა დარჩეს რომ ვინმე ვთქვათ სარგებლობს იმით რომ ის არის სადმე ხელისუფლების მაღალჩინოსანია რა და გინდა თუ არა უნდა გააკეთოს რაიმე ქვეყანას განვითარება ჭირდება მაგრამ მოსახლეობასთან ხალხთან შეთანხმებული ნაბიჯებით ჩემი პოზიცია ასეთია ძალიან კარგი და ბოლოსკენ აი რა იგეგმება სამომავლოდ ან თქვენ რას გეგმავთ იგივე ამ ადამიანებთან მეტი კომუნიკაციის კუთხით ან ის რაც დღეს შეხვედრაზე მოისმინეთ რა იქნება თქვენი როგორც აი პარლამენტის წევრის შემდგომი ნაბიჯები ამ მიმართულებით კი ბატონო ჩემი ვალდებულება არის ისაც მათ კითხვები დამისვეს იმ კითხვებზე რა თქმა უნდა პასუხები მათ მოუმზადო ინფორმაციები მოუტანო მათ გარდა ამისა კიდევ ერთხელ შევხვდე მე როგორც მყარი ნარჩენების კომპანიის წარმომადგენლებს ასევე სამინისტროს წარმომადგენელს კიდევ 10 ჯერ რომ დამჭირდეს კომიტეტის სხდომის მოწვევა და იქ აი ესეთი საკითხების გაშერება მე ამაზე მზად ვარ რაც არ უნდა საყვედური მითხრან იმიტომ რომ სანამ ეს საკითხი არ დარეგულირდება და არ გადაწყვეტება ხალხისათვის სასაკეთოდ მაშინ ჩვენ ვერ მივიღებთ შედეგს მით უმეტეს რომ ჩვენ ვაცხადებთ რომ ხალხისკენ გადავდგით ნაბიჯი ხალხისკენ ნაბიჯის გადადგმა იმას ნიშნავს რომ ხალხის აზრის მაქსიმალური გათვალისწინება უნდა მოხდეს ამიტომაც კარგი იქნება თუ ეს ასე გაკეთდება ძალიან დიდი მადლობა ბატონო ომარ მინდა კიდევ ერთხელ გადაგიხადოთ მადლობა ამ თემაზე ჩვენ გვექნება სიუჟეტი ჭოგნარის მოსახლეობასთან ერთად მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ კიდევ ერთხელ რომ გამონახეთ დრო და მობრძანდით იმეც ვიტოვებთ რომ საერთო ძალისხმევით მოხერხდება პრობლემის აღმოფხვრა და საკითხი პირველ რიგში გადაწყდება ისე როგორც ეს მოსახლეობისთვის იქნება მომგებიანი დიდი მადლობა მე მზად ვარ ყოველთვის როდესაც კი ასეთი თემები იქნება ასეთი გადაცემები იქნება და ასე შემდეგ ნებისმიერ დონეზე ნებისმიერ დროს მოვიდე გარკვეული განმარტებები გავაკეთო მოვისმინო შეკითხვები და მათზე პასუხის გაცემას შევეცადო დიდი მადლობა შეგახსენებთ რომ ეთერში იყო გადაცემა გამჭვირვალე პოლიტიკა ინფორმირებული მოქალაქეები აკონტროლებენ მთავრობას ჩვენ მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით მადლობთ სოფელ ჭოგნარის მიმდებარე ტერიტორიაზე რომელიც ქუთაისიდან კილომეტრ ნახევარში მდებარეობს მოსახლეობა ნაგავსაყრელის მოწყობას ეწინააღმდეგება ადგილობრივებმა პროექტის უკეთ გაცნობის მიზნით შეხვედრა სპეციალისტებთან და მყარი ნარჩენების მართვის კომპანიასთან
კომპანიის წარმომადგენლებთან გამართეს. სოფლის მოსახლეობას ეჭვი აქვს, რომ ნაგავსაყრელი მათ ჯანმრთელობასა და გარემოზე უარყოფითად იმოქმედებს. დაბინძურდება მდინარე, რომლითაც სოფელი სარგებლობს. ქალაქში პროდუქტებს უგავყიდით, ცის დაძმას ვიღაცებს, რათი დავარწმუნო ის, რომ უსაფრთხოა ჩემი პროდუქტი. ცის პროდუქტი იქნება თუ სასოფლო სამეურნეო პროდუქტი, უსაფრთხოა, როგორ დავარწმუნო? დამიჯერებს კი ასე? ეს მდინარე ეკრანი ჩაედინება მდინარე ხვირილაში, უერთდება მდინარე ხვირილას და რომელზეც ნაპირზე განთავსებული არის 9 წყარო. ჯოგარის სასმელი წყლით ვემარაგდება, აქ არის ტექნიკური წყალი მიეწოდება მოსახლეობას და ფაქტობრივად ამ წყაროებზე არის მოსახლეობა დამოკიდებული და პლუს 150 ჯა, რომელზეც ხმარობთ სასმელად. ხარისხი დაუცველი ვიქნები თავისთავად, იქნება საშიშროება, რომ ფაქტობრივად ქუთაისში ჩაიდოს, აი აღმოსავლეთის კარი ქუთაისში ჩაიდოს ყველა ამ ნარჩეს. შეხვედრას ესწრებოდა საქართველოს მწვანეთა მოძრაობა დედამიწის მეგობრების თავმჯდომარე ნინო ჩხობაძე. მისი განმარტებით აუცილებელია მოხდეს ნიადაგისა და თამდევი პროცესების შესწავლა, რაც ნაგავსაყრელის ფუნქციონირებას მოჰყვება. ნინო ჩხობაძე მიიჩნევს, რომ ნაგავსაყრელთან დაკავშირებული ყველა ინფორმაცია მოსახლეობას დროულად უნდა მიეწოდოს. ზოგადად რეგიონალური ნაგავსაყრელები გურჩევნია, ვიდრე ესე ფანტული ყველა მუნიციპალიტეტში ნარჩენების პოლიგონები, ეს ფაქტია, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი თანამედროვე მიდგომა ნარჩენების მართვასთან მიმართებაში. ამიტომ ეს ტერიტორიები, რა თქმა უნდა იყოს ძალიან მნიშვნელოვნად შერჩეული. საქართველოს მყარი ნარჩენების მართვის კომპანიის ხელმძღვანელის გიორგი შუხოშვილის თქმით, მოსახლეობის მიერ გამოთქმული ეჭვები უსაფუძვლოა, რადგან ნარჩენების დამუშავება სტანდარტების სრული დაცვით მოხდება, დამონტაჟდება წყლისა და ჰაერის ფილტრებიც. ეს იქნება სრულიად დაცული პოლიგონი, აქ მთლიანად უჯრედი იქნება საიზოლაციო ფენით, ეგრეთ წოდებული გეომემბრანით, რომელიც დაიცავს ნაჟური წყლების გაჟონვას ნიადაგში, ეს შესაბამისი სტანდარტია. ამ ნაჟური წყლების გამოსვლის შემდგომ ვაყენებთ გამწმედ ნაგებობას, ეს არის ერთი უძვირფასესი გამწვევი ნაგებობა, რომელიც ამ წლიან წყალს ქმნის ტექნიკურ და დასალევი წყლის დონემდე მეყავს, რომელიც ჩვენ შიდა ბასეინებში მოვაქცევთ და გამოვიყენებთ შიდა ტერიტორიის ტექნიკური მნიშვნელობისთვის. დაცული იქნება ტერიტორია გარე მესერით, ასევე იქნება სადაც უშუალოდ ეს უჯრედი უნდა გააკეთეს, შიდა უჯრედიც ასევე იქნება დაცული, რომ ქარისგან და შესაბამისად არ გაიფანტოს ნარჩენები. შეხვედრას ასევე ესწრებოდა ქუთაისის ვიცე-მერი ნოდარ მიქიაშვილი, რომელმაც საფრთხეების ალბათობა კატეგორიულად გამორიცხა. სუსტად შეესაბამება ევროპულ სტანდარტს, ასე რომ ეკოლოგიური საფრთხეები და ნებისმიერი საფრთხე, რაც მოსახლეობა შეიძლება შეექმნით, დაზუსტებული იქნება მას შემდეგ, რაც დაიდება გარემოზე ზემოქმედების შეფასების დასკვნა, თუმცა წინასწარი მონაცემები შეიძლება ითქვას, რომ ეს ადგილი ეკოლოგიური თვალსაზრისითაც ეკონომიური მომგებიანებითაც მყარი ნარჩენების მართვის კუთხით არის საუკეთესო. სოფელ ჭოგნარში ნაგავსაყრელის მშენებლობის გადაწყვეტილება 2010 წელს მას შემდეგ მიიღეს, რაც ქუთაისში ნიკიას ქუჩაზე არსებული ნაგავსაყრელის დახურვის აუცილებლობა დადგა. პროექტის განხორციელებისთვის